Tavroba autoparkis gajansaghebas gadasaghadebis gzitapirebs, rasats mtavroba garemoze zrunvit khsnis. Rogor aisaghebas gazrdili gadasaghadebi biznessa da mokhmarebelze temaze ekonometris tumaria videos martveli partniori Zurab Lalazashvili. Batono Zurab, mogesalmebits, ase amonori. Chveni stumari khart. Pirvel rikshi zalyan bevri siakhle daanos da gadasaghadebis tvalsazrisit gasuli kviris mantsilze. Modit zalyan moklet rom vtkvat, rogor aisaghebas es qualaperi es gadasaghadebi zalyan პირველი შეფასება რომ მივცეთ თქვენის აზრით, როგორ აისახება მომხმარებელსა და ბიზნესზე. Პირველში მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის, მიესალმები თქვენს მაყურებელს. Რაც შეეხება ბოლო კვირის განმავლობაში გაჟღერებულ ცვლილებებს, ეს პრინციპში ყველაფერი ეხება გაზრდას, გადასახადების გაზრდას, ან ახალი ტიპის გადასახადის შემოღებას. შესაბამისად, ბუნებრივია ეს განაპირობებს იმ ბიზნესზე, იმ საქონელზე, რაზეც იზრდება მაგალითად აქციის ფასის ზრდას. Ეს ბუნებრივია. Საბოლოოდ ბიზნესს არ გაეზრდება, ჩვენ გაგვეზრდება საბოლოოდ. Ის როგორ არის? ხო, საბოლოო ჯამში ყველაფერი ახდენს ამა თუ იმ ფორმით მოსახლეობაზე ახდენს გავლენას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ბიზნესის დამატებითი ხარჯი აისახება ხოლმე ფასში, ხო, ბუნებრივია. Რა თქმა უნდა, ეს აისახება, მაგრამ ზოგიერთი უფრო მეტ გავლენას მოახდენს, ზოგიერთი უფრო ნაკლებს მთლიანობაში გულისხმობს ბიზნესებზე და საბოლოო ჯამში ეკონომიკაზე, ხო? Საბოლოოდ ყველაფერი ეს აისახება, რას განაპირობებს ეს და რა შედეგებს მოგვიტანს, ალბათ უკვე შემდგომ წელში დავინახავთ ამის რეალურ შედეგებს, ახლა შეგვიძლია ვივარაუდოთ, ხო, ჩვენ დაახლოებით, იმიტომ რომ როგორც ეს გადასახადის ზრდა გარკვეულწილად იწვევს ხოლმე ამ პროდუქციაზე ან მოთხოვნის კლებას, შესაბამისად ან შემცირებას მოცულობის გაყიდვის და საბოლოო ჯამში არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ბიუჯეტში ის თანხა, დაგემრივი თანხა შეიძლება ვერ ამოვიდეს. თუმცა იმედია რომ ამ გაქვთ არის სწორედ გაკეთებული, რომ ავტომატურად იმ მოცულობის გაყიდვები არ იქნებათ მაგათაც. Ანუ თავრობა, მოდით ასე ვთქვათ, როდესაც ავტომობილებზე იმპორტირებულზე და საწვავზე აქციზის გადასახადს ზრდის, გაცხადებულია რომ ეს არის ეკოლოგიაზე და ავტოპარკის გაჯანსაღებაზე მორგებული გადასახადი. თუმცა სპეციალისტები მაინც ფიქრობენ რომ ამ შეიძლება სულაც არ გამოიღოს ეს ეფექტი და უბრალოდ ეს ყველაფერი იმიტომაც არის გაკეთებული, რომ ეგრეთ წოდებული მოგების გადასახადის დეფიციტის გამო შეავსონ ბიუჯეტი. რეალურად თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ეფექტს მივიღებს საბოლოოდ გაჯანსაღებულ ავტოპარკს და ეკოლოგიას უნდა ველოდეთ, ანუ ნაკლები მანქანა შემოვიდა უკეთესი მანქანა, თუ საბოლოო ჯამში დახრჩება იგივე პარკი და უბრალოდ მოხდება დეფიციტის შევსება, საკმარისი იქნება ეს ყველაფერი დეფიციტის შესავსება, როდესაც ველოდებით ეს საკითხია და რატომ? იმიტომ რომ რეალურად არსებობს მაგეჭი საფუძველი აქვს საკმაოდ დიდი, ვინაიდან გადასახადების ზრდა მოხდა ეხლა და ამ თემაზე საუბარი არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში ასეთი ფორმით, რომ შეიძლება და გაზრდილიყო. რაც შეეხება მოდი ცალცალკე გავმიჯნოთ ჩვენ, ავიღოთ საწვავთან დაკავშირებით, ხო? Საწვავის ფასი ზოგადად როგორც წესი არ არის ხოლმე მხოლოდ დამოკიდებული ერთ კომპონენტზე და უფრო ხშირად ეს დამოკიდებულია საწვავის ფასზე მსოფლიო ბაზარზე. Შესაბამისად ძალიან ხშირია საწვავის ფასის ცვლილებები არა აქციზის ზრდის და მიუხედავად ბოლოს წლებში რა ვიცით რომ შენარჩუნდება მეტნაკლებად მაღალი ფასი. ხო, ეხლა ასეთი პროგნოზია ყოველ შემთხვევაში 2 წლის წინ არავინ არ ვარაუდობდა რომ ესეთი ფასი იქნებოდა, დღეს ვარაუდობენ რომ ზოგიერთი პროგნოზირებს რომ გაიზრდება ფასი, ზოგიერთი პირიქით შემცირდება და ასე შემდეგ. Ანუ რისი თქმა მინდა რომ აქციზის და რაღაცნაირად როდესაც საწვავზე საუბრობთ, აქციზი და იქნება თუ პლაზე ფასის ზრდა, ეს გარკვეულწილად მაინც ერთიანობაში აღიქმება ხოლმე მოსახლეობის მიერ და შესაბამისად თუ ნახულობთ რომ არის თქო ბენზინი მივედით და გაიზარდა 5 თეთრით, 10 თეთრით, 20 თეთრით, ნუ რაღაცნაირად ვეგუებით, ხო? ამიტომ ანუ რის თქმა მინდა საწვავზე ფასის ზრდა როგორც წესი მოხმარებას პირდაპირ არ ამცირებს ხოლმე. Რაც შეეხება თვითონ ავტო, ხო, იმიტომ რომ ბოლო წლებს ჩვენს უგემატება საწვავზე ფასი და მანქანები მრავლდება და მრავლდება. Აი ზუსტად ამიტომ ეს პირდაპირ არ ნიშნავს. მეორე მხრივ რო ავიღოთ ჩვენ ავტოპარკის გაჯანსაღებასთან დაკავშირებით საკითხი, ამას ახლა მე მაგის სპეციალისტი არ ვარ, ვერ გეტყვით უშუალოდ რა გავლენას მოახდენს ეს გაიზრდება თუ შემცირება. ბუნებრივია, როდესაც მაგათ მარჯვენა საჭენ ავტომობილებზე იზრდება აქციზი, ბუნებრივია გარკვეულწილად ეს ფასი უფრო გაუძვირდება მანქანებს და უფრო ნაკლები გაიყიდება, ხო? Და შესაბამისად ნაკლები იქნება მოთხოვნა ასეთ ავტომობილებზე ნაკლების შემოვა. Ეს გარკვეულწილად ესეთ ფორმით გას, მაგრამ აქაც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ახლა მხოლოდ იმაზე არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული, მაგრამ მარჯვენა თუ მარცხენა საჭიანია, ვინაიდან მთავარი პრობლემა არის გამონაბოლქვის, მთავარი პრობლემა არის რა მდგომარეობაშია თქვენს ავტომობილი და ასე შემდეგ. აი გადასახადებს რომ დაუბრუნდეთ და დაუბრუნდეთ იგივე ბიუჯეტის დეფიციტის პრობლემას, რომელიც მოსალოდნელია რომ დააყენოს მოგების გადასახადის რეფორმა. თქვენ რამდენად ფიქრობთ, რამდენად დადგება ეს ყველაფერი და რამდენად გაწონასწორდება რეალურად ეს პროცესები? Ერთი რეფორმა აქეთ, ერთის მხრივ მოგების გადასახადთან დაკავშირებული რეფორმა, მეორეს მხრივ ის ცვლილებები, რომელიც მთავრობა შემოაქვს, რამდენად გააწონასწორებს ერთმანეთს? ხო, საკმაოდ რთული სათქმელია. შტაბეჭდილება მაინც როგორ ყველას უჭირს აბაზე კონკრეტული პასუხისგებლობა. Ხო, იმიტომ რომ კონკრეტულად ხა
საფრთხებს მე ვფიქრობ რომ არსებობს ვინაიდან ჩვენ კიდე არ ვიცით რა გავლენას მოახდენს თუნდაც ეს კურსი ეკონომიკაზე ხო რა გავლენას მოახდენს ეს ყველაფერი ბიზნეს აქტივობაზე გაიზრდება თუ არა დაგეგმილი რაც არის დაგეგმილი იმაჩვენებლით საქართველოს ეკონომიკა ბევრი ფაქტორზეა დამოკიდებული შესაბამისად ძალიან ცუდია ამ ეტაპზე ზოგი ვთქვათ მოდით ესე ვთქვათ ლამის აპოკალიფს ანონსებს ზოგი პირიქით ზრდასა ანონსებს თუმცა მოდით ესე ვთქვათ არის პროცესი რომელიც ალბათ ბევრ შესწორებას მოითხოვს თვითონ წლის მანძილზე თქვენ რჩებათ ასე შეთაბეჭდილებას შეიძლება გადასახედი გახდეს ბევრი რამე წლის განმავლობაში ესე ყველაზე ცუდი იქნება თუ წლის განმავლობაში მოხდება რაღაც გადახედო საერთოდ მე ვფიქრობ რომ ყველა ბიზნესმენისთვის ყველაზე კარგია როდესაც იცის წინასწარ წლის დასაწყისში შემდეგი წლიდან რას უნდა ელოდოს. ვინაიდან პრობლემა სწორედ მაშინ დგება, როდესაც მაგალითად საგადასხადო წლის დაწყებიდან ერთი დაწყებამდე ერთ თვით ადრე არის გაცხადებული როგორ უნდა რომ გაიზაროთ აქციზი რომ შემოდის დამატებითი გადასახადო. ესე დავაზუსტოთ, არავინ არის ეს აქციზი იანვრიდან იზრდება თუ არა, აი ძალიან დაკონკრეტებული განცხადებიდან დიახ, ბუნებრივია და ჩვენ არ გვაქვს ჯერ კანონ პროექტი ხელში და კანონის საბოლოო სახე არ აქვს მიღებული, რომ ზუსტად თქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმ განცხადებებიდან, რაც განცხადდა, ხო, რაც მოვისმინეთ, რომ ეს მოხდება 1 იანვრიდან. შესაბამისად აქედან ამ განცხადებებზე დახმობით საუბრობ მე სწორედ და როგორც წესი, როდესაც გადასხადის დაზია, ჩვენ ხშირად გქონია ამაზე საუბარი, უნდა იყოს მინიმუმ 6 თვით ადრე. ყველაზე კარგი 1 თვით ადრე მაინც იცოდეს ბიზნესმა, რომ მოგების გადასახადზე ვიცით, რომ იანვრიდან იწყება. ხო, მაგრამ აქ დიახ, იწყება ეს განცხადებული აქციზი არ ვიცით, მაგრამ მოლოდინი ესეთია, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ჩვენ ის დააფინანსოს ის დეფიციტი ბიუჯეტის ამ დიახ, აქ უნდა ამოქმედეს, ხო, რას ანუ ადრევე უნდა ამოქმედოს, რომ მოესწროს იმ თანხების მობილიზება ბიუჯეტში. ეს ქონების გადასახადი, რომელიც მე შემეხება ისე როგორც ძალიან ბევრ ჩვენს მოსახლეს. როდიდან ამოქმედდება ეს სულ ახალი ამბავია, რომ ვთქვათ, მოულოდნელი აღმოჩნდა, სავარაუდოდ ეს სიანვრიდან უნდა ამოქმედდეს. ანუ როდიდან დაიწყება ჩვენი ოჯახების და შემოსავლების დათვლა, რომლის მიხედვითაც ოჯახს მოუწევს გარკვეული თანხა გადაიხადოს, თუ კი 40,000-ზე მეტი აქვს შემოსავალი ავტომობილისათვის. როდიდან იანვრიდან დაგვიწყება შემოსავალი? ხო, მაგრამ აქ რა იქნება განსხვავებული მიდგომა არსებობს, იმიტომ რომ თუ ეს იქნება 1 იანვრიდან შესაბამისად შეეხება 2017 წლის განმავლობაში ჩვენ საკუთრებაში არსებულ ავტომობილებს. შესაბამისად ამ ასეთ ტიპის ქონებაზე დეკლარირების ვადა არის 2018 წლის ნოემბერი, 1 ნოემბერი და გადახდის ვადა 15 ნოემბერი. შესაბამისად ამ ტიპის გადასახადის გადახდა თუ ეს შეეხება 2017 წელს, როგორც გითხარით, ეს მოხდება 2018 წელში. ახლა, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია უკუთხმედება მიეცეს, შეუძლებელია 2017 წლის შემოსავლებით შეიძლება დავიბეგროთ 2018 წელს. ესე არის საერთოდ, ანუ წლის განმავლობაში ითვლება, ეს შეიძლება იყოს 2016 წლის განმავლობაში თქვენი შემოსავლები დაითვლება, მაგრამ 2016 წლის განმავლობაში რა ქონებასაც ფლობდით, იქიდან გადაიხდით გადასახადს, ხოლო ვინაიდან არსებობდა ეს გადასახადი 2016 წლის განმავლობაში, ესეთი გადასახადი შეუძლებელია ამის დაკისრება მოხდეს. ეს დიახ, როდესაც კანონ პროექტი უკვე იქნება. ეს რიგით ადამიანებს და რიგით ოჯახებს ეს შეეხება ყველას, ყველა რომ ვისი ოჯახის შემოსავლის აჭარბებს 40,000. და კიდევ რომ დავაზუსტოთ, მოქალაქეებსაც რომელ 40,000 აჭარბებს ეს შემოსავალი, დაბეგრილს თუ დაუბეგრილს? და დარიცხულ თანხას, ანუ დაბეგვრამდე. დაბეგვრამდე, ანუ რაც გამოგვეწერება, ხელზე ასაღებს საკითხს არ შეკრიბონ, დავიადე 40,000. არა, ესე არ მიუდგნენ, იმიტომ რომ ხელფასი ითვლება დარიცხული, ანუ მაგალითად თუ თქვენ გაქვთ 1000 ლარი, 20% გეკვითებათ, ბიუჯეტში ირიცხება. და ოჯახი რა თითვლება, მოდით ის დავაზუსტოთ, იმიტომ რომ ეს სალკია, კიდე ხანდახან დედმამას მიიჩნევს ჩვენი კანონი ოჯახის წევრად, ხანდახან არა, როდის ითვლება აი ასეთ შემთხვევაში? თავარი ერთად უნდა ცხოვრობდეთ, ანუ ერთად უნდა ხდება, ერთად თუ ცხოვრობს ოჯახი, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ზოგი. და ითვლება პენსიონერი მშობლების ყველა ითვლება ბუნებრივია და იმიტომ რომ თუ მაგალითად ოჯახი ერთად ცხოვრობს, მაგ შემთხვევაში ითვლება ოჯახის ყველა წევრის შემოსავალი. ხოლო თუ მაგალითად ჩოვლები ცალკე ცხოვრობს და შვილი მეუღლესთან ერთად ცალკე ცხოვრობს, მაშინ და არ არის მიბმული ამ ოჯახის ანუ ერთობლივად არ რა ქვია, ერთობლივად ფლობენ ამას. ანუ გადასახადი როგორც მოგცეს, მოგცეს უკვე ოჯახზე დაწერილი გადასახადი. რას მოუტანს ეს, მოდით ესე ვთქვათ. მე მაქვს დაბეჭდილება, რომ ეს კიდევ ერთხელ მეტნაკლებად დათვირთავს საშუალო ფენას, რომელიც ისედაც არ არის კარგი დღეში და რომელსაც ყველაზე ნაკლებად ეხება შეღავათები და დახმარებები და ყველაზე მეტად ეხება ასეთი გადასახადები.
Ibat nu sori și nișna, ez gamoițos, rogor ce hlavi htit, cone bizgada sa, uzravi cone bidan, sari damate bit tabeguri sa obiecti gačta, automobile bi sa htit, ese tip izgada sa hadi arsebo, da cele bisin, ar mag da ușeva și uid, uatic nisim cu ca ucne izgada sa hadi, to riho mașin, pupu ne bi sa gne, ze hoi si o jahte bi manca ne bi da si șemne, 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 da bine tu aseșinde, ho? Da, ucoe trezdreu bici chemat ca damate bici da beguri subiecti romelzi gahlat automobile bici. Amisi upleba canonieri principii, chelis upleba saus. Ramdin dat ma copil dar ceva mosahleba nu bune bruiu ar dar ceva ischalki visat ceșeche bici damate bici gada sfazi gada xta mauzit. Dar realurat bugetul mo saul neliaru amit vnicnolov nad gaizardo sa interesua tuare sezis. Me vechi, primitor cone bici gada sa xadi tauisi tuiton motzulo bici arșeleba beurigos fizicur pire bici natal shiuam bici primitor es aram gomie beurigos da automobile bici automobile bici tu da emate ba. Da sa bolo jamshi bici. Da bici da gaizardo. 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 Da ziunile biciacți schovrobeni de băușe bici, da mozarde bici, da mozdile bici. Să vă luăm și ce n-am mosahle obazgarul tânxas zavart mevt, să cum se poate aici obazgarul tânxas. Mașii rodesc este tânxas și înzile ba mohmare băși de harjuli. Anu economica și anu mati, mă scrie de lobi tionari care de ufrășen cirdeba. Ramdenat să se câte și înzile băși cu economica și atunci da bolos da bolos rășe de exese înzile ba dăvșe. Ar a câte din gâm din arăgat mejo bară ecologias, chiar de adgas imitorac. Chipe bici da beguraze arări la pară că hibridul inațiilor primari si pe grebe este roța acțiis și... Ez acțiis inațiis, de hipotis inațiușit. S-a bălut stupit frumos. Magitom, fan, tuiton argonies didi tanhai, hos biugetis tu simitom, rog, tuiton konebis gada sahadi, rogorț mahsosi, hos acum țire inațiili, meu fizicuri pire, bismeri gada hli konebis gada sahadi, hos acum țire inațiili, hos trien șe mosa olepșit. Zusta daru iti rat tanhis damate bit mobilize baze ax helis uplebas gartula, am tipis gada sahadi șe mogă, bitum sa bunebriuie, simogia hepsat suna. Visați echebat, bunebriuie, stamate pe harge, matuiz, dar mă uțesc, stamate pe gata, scăzi gata, romle, bici, rogor, zgit, harit, echlar, am gonevne, vetnieri, o să amit mai damați. Dedim, adlobam tema, ce-l clau, dau brunde, bici, gata, se mașină.